აფრინდა. შენი ბრალი არა, ხომ გითხარი, ჩუმად იყავით. ხო, ხა მიდი და მოძებნე სადაჭდება ის გაყო. ხო, აი ამ თამაშს დავხურავდი. ნიკა, რით ვერ დახურეთ თამაში? სულ ეს რეკავს და რომ უთიშავისებ თავიდან მაწყებინებს. ვირეკავს ვის უთიშავ? გვინდა შენ დაქალი თეკლა. თეკლა? მომეციაქ უნდა მოსულიყო. ხო თეკლა. 1 საათია რეკა. ხო ის კოღოა სახში და ის ბზუოდა და არ მესმოდა ტელეფონის ზარი. თუ წულოდა ხო, რა ვიცი რა შვებიან ეგენი. ხო სათხარ, მოხვედი? შემოდი მერე. კარგი თქვი. ხო და რომ მოხვედი შემოდი მეთქი. კარგი გათქმევინებ. ხო და მეც მაგას გეუნები, რომ მოხვედი შემოდი. კარგი გავჩუმდები. ხო და მეც მაგას გეუნები. კარგი გავჩუმდები და გათქმევინებ გისმენ. რა? ლივჩი გაიჭედე, მოიცადე ახლავე გამოყვა. ვითამაშ, ხო? შენ მიდი კოღო მოძებნე. კოღო, კოღო, კოღო. ეს როგორ ვერ უნდა დახურო? რა დაპირებს ელენე? აქბარ უბრალოდ კარი არ გაიღო. მოიცადე, მეზობელს ვეთყვი და გააღებს. რა გასხია? ახალია, ხო? იმან გიყიდა? იმან იყიდა, ელენე, გაგიჟებული ვარ. რატომ არ მოწონს ჩემ მშობლებს ეს ბიჭი? მშვენიერი. კარგი, მოიცადე, რომ გამოხვალ, მერე მომიყევი. გუგა? სარკე მოხავითო? გუგა, გამარჯობა. გუგა, გამარჯობა. იცი, ჩემ მეგობარი ლივჩი გაიჭედა და გამოყანაში დამეხმარე, რა გეხვეწები. აუ, რა მაგარია. მეგობრის გამოყანაში დამეხმარე. დიდი მადლობა, ელენე. შენ ახლა დიდუბელი სოსო გადაარჩინე. რა? არაფერ, მე ხო ახალ მოთხრობაზე ვმუშაობ და შენი ფრაზა მომეწონა. ახლა ჩავიცეხ და გამოვალ. რა შვებით? ნავიც თეკლა. ნიკუშას ციგნები ვუყიდე. ზოგიერთი ციგნი ისეთი ძვირია, თეკლა, რომ გაგიჟდები პირდაპირ. ელენე, მაგას არ გეკითხები, კანს არ გამიღე? აა, კი. ჩემი მეზობელი, ხო იცი, გუგა, რო იბრალებს მწერალი ვარო, რაღაცას ჩავწერ და გამოვალო. გახდება? გუგას კარის ხმა გავიგედა, ხომ შვიდა პავი. გუგა, ხო კარგად არის? გუგა! გუგა! გუგა? გუგა, რასაკეთებ? ჩემ მეგობარი ლივჩი გაიჭედა და გამოყანაში მეხმარება. აა. აუ, გუგა, მერე ლივჩი გავიჭედა, მეც გამომიყვან. ახმაურია, რახმაურია, ჰა? ჰა? ჩემი შვილიშვილი ხომ არ გაიჭედა ლივჩი? არა, არა, კოტე ბაბუ, ჩემ მეგობარია. აა, შენი მეგობარია, მეზიდე. ჩემი შვილიშვილი მოვიდა მე. გუგა, მერე შემოდი ჭადრაკი გავაგზელოთ. კი, აბარა. უი, ნუცა, შვილი. მეილი რომ გამიკეთე. User name-ი დამავიწყდა და როგორ არის? კოტე 1937 yahoo.com. კოტე 1937 yahoo. წერტილი? ხო. ზე ჩემი შვილი შვილი რომ მოსულიყო, უფრო მალე გამოიყვანდა. აბარა. აბარა. მაგარია, მაგარი. ზონას მაგარია, შვილი შვილი თუ იგონებს რაღაცებს ვერ გავიგე. აუ რა მაგრა უთხარი. აბა მოემზადე, ვაღებ და ფრთხილად იყავი, შეიძლება კარი მოძვეს და თავში არ დაგეცეს. მოემზადე, ჩემ არ გააღოთ. მაგიას გავისწორებ და მერე. მოცა, თქვენ და მოგიწევს აკყოფნა. მიდი, მიდი, მიდი გააღდროს დროს დროს. ცეკო მე დიდი მადლობა. წარმოგიდგენია, ელენე, мамаჩემს გავაცანი ის ბიჭი ეკითხება რა გვარიხარო. არა, იცი რა არის, ვერ ხვდები რატო არ მოიწევს. მოიწევს სახში შევიდე და იქ მომიყევი. მადლობ გუგა. არაფრის. არაფრისო. გუგა. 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 ეთყობა არ არის სახლში. აბა მომიყევი რა ხდება?
რა ხდება და ვერ გავიგე რატომ არ მოწონ ჩემშობლებს ეს ბიჭი? რომელი თემური? არა, ელენე, შენ რაღა დაგემართა. თემური ხომ იმიტომ დაიწუნეს ერისთავებს ეგეთი გვარი სიძე არ გვეკადრებაო. რანაირად იცინი ელენე? მადლობა, შენი დაცინვა ღამაკლია. რა მითხარი? რა გითხარი და ვიფიქრე ჩემს გასაჭირს გულთან ახლოს მიიტანდი შენ კიდე? რა ხდება? ნუ მიაქცემ ყურადღებას გვერდები მიდანა. ვიღაც გოგო გადმოვიდა და ესეთი სიცილით გვატკმობს ხოლმე. აჰა. ესე მარტო ცხოვრობსო და რა ცინებს ვერ გავიგებ. უცე რა მითხარი? თემურის გვარი არ მოეწონა мама ჩემსო? ხო. არა გამაგიბინე, რიცია ცუდი გვარი ბუხნიწაშვილი. კარგი გავიგე, დავშორდი ამ ბუხნიწაშვილს, გავატანე ეს ბეჭედი უკან, მოიყვანა მე ის გაწეწილი და ცხოვრობენ ბედნიერად. Ну, სხვანაირად გაწეწილი. და ამ გიორგის რაღაც ერთია, ვერ გავიგე, ხო შერვაშიძეა? მოიცა. გიორგი შერვაშიძეა? ხო. Ну, უკვე მესამე დღეა შერვაშიძეა. დიდი მადლობა რომ აბაზანა დამეთქვით. არაფერს. კარგი წყალია ძალიან, ხისტი. ძალიან ხო შეგაწუხეთ. არა, რა ზანებთ, არ შეწუხება. მართლა კარგი წყალია. ხისტი. ელენე, გამაგებინე რა, როდემდე უნდა იაროს ამ ტიპმა ასე თქვენ სახლში? ჯერ ესეთი ეს ტიპი კი არა, ძალიან მაგარი ფიზიკოსია და მეორეც მეზობელია და უარს ხარ ვეტყვი. დე ვიპობე ვესრი. ნიკა. ე, აუაცი. ელენე, ეს რა არის? აი მე არ ვიცი, კოღოათე კლასახში და გაგვაწამა დღეს თელდღე მაგას დავსდევთ. ა, კოღოებს ესეთი ფეხსაცმელები აცვიათ? ელენე, ვინ ყავს მითხარი, ვისი ფეხსაცმელია? კარგი, რა თქვა, რამდენჯერ უნდა იკითხო და მეც რამდენჯერ უნდა გითხრა, რომ ჩემი ძმა ცხოვრობს აქ. ახო, კიდევ რომ არ გითხო, გეტყვი. мама ჩემი მეორე ცოლს რომ გაშორდა? ხო. არა, мама ჩემა მეორე ცოლი რომ მოიყვანა იმისგან. ისე შენც ჰქონდა შანსი ჩემი ძმის ერთ-ერთი ცოლი ყოფილიყავ. ხო, ნუ ეგ ხო. ესე იგი მეოთხე ცოლს გაშორდა. კი, მამას გადაასწრო. დედა შენი უკვე მესამეთ არის გათხოვილი. ე, კარგად აგიმახსოვრებია. ხო, ესე იგი შენ ჯერ ყველაფერი წინ გაქვს, შენ მარტო ერთგვარს ხარ გაშორებული. საწყარი. თეკლა, რაღაც საქმეზე ვარ გასასვლელი და ხარ შეგიძლია ნიკუშა რა დაიტოვა? კი, რა პრობლემაა? კარგი. ნიკა, ნიკუშა. მოდივართ, ხო? ნიკა, როგორ ხარ ჩემო საყვარელო? შენ ცხვირის ოპერაცია კიდე არ გაგიკეთებია? კარგი, სხვას დავუტოვ. მიდი შენ ხელები დაიბანე უნდა ჭამდროს. არა, რა, მამამის დაემსგავსა ეს ბავშვი. უკვე საპარსი დამჭა დავიდა. რა? კარგი, ჩენ? არა, მიშო. რაკენი? დახურე ის თამაში? ჯერ ვერა. მე დახურე. ესე იგი. როგორ ხარ, გოსანო? კარგად, პროფესორ. რა რედაქციიდან გიბეჭდავენ? კი, მიბეჭდავენ, აბა. რო დაგიბეჭდავენ, მერე რა? რა და პოპულარული გავხდები? ბევრი ფული მექნება. მე ფერარი, იახტა. ო, ამათ უარი ხარ უთხარ. უთხარი, უთხარ.
გუგა აქ არ გელოდებოდი რა დამთხევა არა თუმცა ჩუმათი ყავი ხელს მიშლიფ წერ კაი და რა ის რედაქციიდან დაგიბეჭდავ თო აუ მაგარია კილოცა უბრალოდ ძალიან გამიხარდა რასმით მე ჩუმათ ხელს უშლით ერთი ალუბლის წვენი თუ შეიძლება დიახ მე ატმის მადლობა ჩემთვისაც რომ შევუკეთე გუგა ესე იგი გიხარია მეც მიხარია ძალიან გიხარია თუ გიხარია ძალიან მაშინ მეც ძალიან მიხარია ой გუგა ახალთ ახალი ერთად იწერება ხო ხო ვიცოდი ой დიდობა მასოსო მალხას ორი საკე მოპარა თუ ერთი იცი გეხვეწები ხელს მიშნი ესე იგი ესე იგი უკვე მეოთხე ცოლს გაშორდა ხო რამდენი წელი არ მინახავს ელენე, რა მითხარი, ვერ გარგე შენი რანაირი ძმა? აი მე თეკლა რა ვერ გაიგე. мама ჩემი, დედა ჩემს რომ გაშორდა, მოიყვანა მეორე ცოლი, ხო? ანუ мама ჩემის პირველი ცოლი არის დედა ჩემი და мама ჩემის მეორე ცოლი არის ჩემი ძმის დედა. мама ჩემს მესამე ცოლთან აწყავს სხვა შვილები და დედის მხრიდანაც მოყავს სხვა ძმა. ხომ გაიგე ვინ არის? და შენ გაიგე? რა უც მე კი ბიძიას ვეძახი. ელენე, ის ნორმალურია, ნეტა? არ ვიცი, მალე თხოვდებაო, ამბობენ. თხოვდებაო? არა, ესეც არ გამომდის რა. ოჩა. ახლა ხომ არ თხოვ ტელეფონს? მაჩვენე? კი, ის არის. კარგი ბიჭო. ე? რა? შენ გავს? მიდი გადააგდე, ახლა ეგ დახელები დაიბანე დროზე უნდა ჭამო. რა მაგარი. ნიკა, უპასუხე რა. მე ხელები უნდა დავიბანე. ოხ, ნიკა. ხო, გისმენ. კი მოკალით. არა, რა თავისით ნიკა მოკლა. ამოდი და თვითონ მოგიყვება. აი ჩემი ძმა ამოვა ახლა. ა, შეიძლება ეს რომელია დედა შენის თუ мама შენის? კარგი, ელენე, რა მნიშვნელობა აქვს? პროფესორი ფრანის. კი, აი იქ არის. გაზეთის უკან. პროფესორო, ექსპერიმენტი შედგა, თქვენ მართალი იყავით. მე კი არა აინშტაინი. ხო. ხო, ისიც. ისე, ყველაფერმა კარგად ჩაიარა, ატომი დაიშალა პროტონებად და ნეიტრონებად. დაგირეკა მე შეგაიგე. აუ, ტელეფონი კი აღარ გამახსენ. მაგრამ რა არის ისეთ პროფესორო? გაგიკვირდებათ და გამა გამოსხი. კაცრავად. ნაპობა. აი. სამყავი. სიი. ბიჭმა თვალების განხედვის თანავე უშენიერესი მუცა დაინახა. ახალთახალი ფერარი დაინახა. საკეთხვეწები ხელს მიშლი უმშაო. ეს მე მითხარი ახლა? მე ჩხუბე? ა, ეს იგი ვიჩხუბეთ ახლა მე და შენ. კი, ვიჩხუბეთ. კაი. მე შეგერიგდი. უცა გეხვეწები ხელს მიშლი შრომო. ა, ესე იგი ხმა აღარა მოვიღო. ა, არ მოლაპარაკები? კაი.
მერე გაგიკვირდება და გამა გამოსწორე ძალიან და გაგიკვირდება და გამა გამოსწორე ძალიან დაბალი დოზით დაფიქსირდა. ვიცი, საიდან ეცით? მაღალი რო ყოფილიყო, აქამდე ვერ მოხვიდა. ეს ხორდალე? კი. აი, აი, ეს არ სვამს მაინც. მადლობა. უკაცრავად, ჩვენ გავდივართ და. ა, კი ბატონ. მადლობა. ალო. დიახ. დიახ ბატონო დემურ, დიახ. დიდუბელი სოსო, დიახ. რა? კი, მაგრამ ბატონო დემურ. რა? აღარ მიბეჭდავე. აი. დიახ ბატონო პროფესორ. ეკავს რა ქნა? ვინ არის? აი რომ გითხარი გვარი გადაიკეთა მეთქი. შერვაში ძერო გახდა? ხო. როგორ ხარ? მეც კარგად. ა იცი რა, мама ჩემს დაველაპარაკე და არაო. არა მე კი, მაგრამ мамам არაო. და мамам თუ არაო, ესე იგი მეც არა, თორე ისე მე კი. ელენე მე გავა. ები დაიქნება და მე გავღებ გეხვეწები. ხელები დაიბანე? კი. და წყლის ხმა რომ არ გამიგია? აუ, წყლის ხმა. მე გავღებ რა. კარგი, გააღებ. დამ დარა დამ დადა. აბა, ვინ მოკლა ყოღო, ვინ დაიმსახურა პრიზი? მე. აჰა, დაითამაშე ყოჩახ. ხარამდე ხარ. მოიცი რომ დღეს შოთიკოს დაბადების დღე და საჩუქარზე უნდა წავიდეთ. შოთიკო რომელია? დედაშენის მეორე ქმართან უფროსი, ხო? არა, მამას მესამე ცოლთან შუათანა. აა, ეგ არის შოთიკო? მოიცა, აბა მე ზურა სატომ ეძახდი. ანის რატომ პასუხობდა? კარგად გიორგი, კარგად. Ну, რა ჩემი ბრალია, мама ჩემა არაო. რა ვქნა, გადმოიკეთე ისე ვუკან, რა ვიცი. გამარჯობა. გამარჯობა. აბა, თუ იცნობ ვინ არის? აა, დედიკოს. მამიკოს? კარგი, დაგეხმარები. პირველს და მეორე შორის. აი და დედიკოს პირველ ქმარსა და მამიკოს. შენს პირველ ცოლს და მეორე შორის. თეკლა არ გახსოვს? თეკლა. თეკლა, თეკლა, თეკლა. ოჯახში ავალო და მამამისი რომ გამოგეკიდა, ტორონჯაძე არ გამაგონათო. აა, თეკლა! ერისთავი. мама როგორ არის, мама? კიდევ გაფთის საგვარეულო ხანჯალი. კი. აა, კარგად დავბოდი ახალგაზრდობაში. არა, ელენე. ისე ვისრეკავს უკაცრავად? გისმენ? мама ჩემთან ადიხარ? რატო? რა კაცურად უნდა დაელაპარაკო გიორგი? არა, არც გაბედო. არა ხვიდე გიორგი. სათხარ ეხლა მოვდივარ. უკაცრავად უნდა წავიდე, თორე მოკლავს აუცილებლად. უნდა წახვიდე, აბა. გამიდი, შენ ხელები დაიბანე, უნდა ჭამა. მაშა, შენ შეჭამ თუ წავიდე უკვე შოთიკო საჩუქარზე. შოთიკო, ო, კარგი. მოიცა, მოიცა. აბა გუშინთე ჩვენ ვის დაბადების დღეზე ვიყავ. ეგ იყო კესოს დაბადების დღე, დედიკოს მესამე ქმართან უმცროსის. ეს სხვათა შორის 3 წლის გახდა. მოიცადე, აბა მე შოთიკოს ადგილებს ატოსვამდი. 3 წლის გახდა? ხო. ის საჩუქარი რატო ვაჩუქე?
გახსნიდნენ ბითო? გახსნეს, გახსნეს. დედამ დამირეკა მეჩუბა და ეს შენი საჩუქარიც უკან გამომატანა. ლაშა, მე გთხოვე სახლიდან მოაშორე და უხერხულია მეთქი. შენ კიდევ შეფუთე და მიარჩი. წაწერა მაინც არ გამეკეთებინა საყვარელი ძმისგან. დავიბანე. სახლი დაიბანე? ოი ძელენე რა, ესეც მოყავს საჩუქრის საყიდლად, არ გახსოვს რეებიაკეთა მაში? მახსოვს, მახსოვს და ამიტომაც დარჩება კოტე ბაბუსთან. აუ, კოტე ბაბუსთან არ მინდა. კომპიუტერთან არ მსოვს, თუ თვითონ უნდა თამაში. დაიბანე. რაკნას, აბა რაკნას კოტე ბაბუმაც პატარაა და უნდა თამაში. ხო? დაიბანე, ხო? მოდი ახლა. ოჰო, გიცმენთ? ხო. აგიჟებენ ესენი კოტე ბაბუა რა. აღარ მიბეჭდავ. როგორ შეიძლება დიდუბელი სოსოს ისტორია არ დაბეჭდო კაცმა? არ მისმის. ერთი წუთით? რაო? არ გიბეჭდავენო? არა. უყურე შენ. ა? წაიკითხეს ალბათ და სიმ ხო? კი. მიდი ახლა შენ წადი ჭადრაგი გამოიტანე და ვითამაშოთ. მიდი. ოჰო, გისმენ, გისმენ. ხო. ესე იგი, მასე თუ მოვიქეცი როგორც შენ ამბობ, ა? შენი ფიქრით გადმოვა ჩემთან და იცხოვრებს. ძალიან კარგი. ეხლა შენ დაურეკე, გითხარი ძალიან ცუდად არის თქო? ხო. მოვიდეს და მე დავხვდები როგორც საჭიროა. ხო. კი. ვაიმე. ან. ცუდად თავა. შეიძლება დაგემოთ. რა ვიცი? ალბათ მომაკითხა იმან. ორა მაგარია. ალბათ მომაკითხა იმან, მიფიქრა დიდუბელმა სოსო. წავალ ახლა მას ჩავიწერ და მოიც, მოიც, მოიც. შენთან საქმე მაქვს? ანდერძი უნდა დამაწერილო. მე უნდა დავწერო თქვენი ანდერძი? ოჰო, კარგი იქნება ეს შენთვის. ერთი რამე მაინც გექნება დაწერილი, ვინმე ინტერესით რომ წაიკითხა. გამარჯობა ბაბუა, გუგა გამარჯობა. ნიკას ნიკუშას დაგიტოვებთ რა თქვენ? კარგი რა ლაშა, ხომ ხედავ ცუდათავ რა. ანდერძი უნდა დავწერო და იმაზე ვფიქრობ, იქით ვის რა დაუტოვო. ის გავშენჯო, ხო? ო. არა, შენ ისე არიგელო, მამო. ჩემი შვილი შვილი მოა და მომივლის. მოვა, მოვა კი. მოვა, მოვა. რა ხდება, ცუდათ არის? აჰა. რა? ეს აჰა, მე მითხარი ხო? ესე კი მელაპარაკები. რა, გეხოცები, სამლების ყუთი მომიტანე რა. სამლების ყუთიო. ახლა მე. აა, ჩემი წამალი ის იქნება ბაბუ. ჩემი შვილი შვილი რომოვა და ჩემთან იცხოვრებს. მოვა ბაბუა, მოვა კოტე ბაბუა, მოვა იქნება. წალი წამოაყოლე. წალი, წალი წამოაყოლე რა. აუ, მითხარი რა გეხვეწები შენ? წამოაყოლე წალი. ახლა მე. თქვენ არ ინენ ვიულოთ კოტე ბაბუა. აი ეს უნდა დალიოთ. ნიკუშა დაიტოვოთ და კარგად გახდებით. მისწალი. და მე ხო გავალ და მოვალ წოთში. ხო. თავარია, ჩემი შვილი შვილი მოვიდეს ლაშა და ბავშვსაც ის დაიტოვებს. ამის გენიალურ მოთხრობასაც დიდებულ სოსოზე ის დააბეჭდილა. დიდუბე, დიდუბელი სოსო, დიდუბელი. ორიკოს დიდუბელი ხო. ია. კოტე ბაბუა, მე ახლა ამისი არ ვიცი, მაგრამ მე ძალიან მეჩქარება და ვერ დაველოდები თქვენ შვილიშვილს. ამიტომ ნიკუშას თქვენ დაგიტოვეთ, ხო იცით რა წყნარი ბავშვია? ელს არ შეგიშლით არაფერი, ესეც დალიეთ, ხო? კი.
ბაბუ? დაიყო ბაბუ. სხვა კომპიუტერი არ გაქვს? აუ, გადამაკულდა. მოვა თქვენი შვილიშვილი. იმ კომპიუტერსაც გააკეთებს. დააბეჭდინებს და გავედი ახლა მე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ლაშა, რედაქციიდან ამირეკეს კიო. კიო? ანუ ბავშვი დაიტოვეო, ხო? მოდი ახლა შენ დარჩი ბაბუასთან. მე წავალ მოთხრობა უნდა დავამთავრო სასწრაფოდ. ბავშვი შენ დაიტოვე. ა? მე დავრჩები ბაბუასთან, შენ წაიყონე ბავშვი. კარგი. ანუ ცა ბავშვი ხომ არ დაიტოვე? აბა, რა ხდება, გუგა? ახტება და მთელი ღამე აქ უნდა ვიჟე და უყარაო. მართლა? მეც აქ ვიქნები მაშინ. აქ იქნები? არა, ჯიგარი ხა. მართლა? მაშინ წავალ მე, შენ თუ აქ იქნები და დავამთავრებ მოთხრობა. შენ მოუარე ბაბუას. აქ ვარ მე კოტე ბაბუ. ალო, თემური ბიძია, ისევ მე ვარ. აუ, ძალიან გთხო, აი ერთხელაც დაურეკე რა. ხო, არა, წაღან გითხარი დაუბეჭდეთ, ხომ არა, ეხლა არაო რა. აუ, არა, არა, საერთოდ კი, მაგრამ ეხლა არა. ოი, ძალიან, ძალიან გთხო, თუ ჩემი თემური ბიძია ხარ. გავკნათ ელენია. ვერსად ვერტოებთ ნიკუშას. თან უნდა წავიყვანოთ, სხვა გზა არ არის. არა, ლაშა, რას ამბობ? მაღაზიაში ისევ რაღაცას გატეხავს. მე იმ ნივთს გვაყიდინებენ და ისევ გატეხილი საჩუქრით მოგვიწევს დაბადების დღეზე წასვლა. არა. Ну, კონკრეტ, მაშინ უნდა დაველოდოთ ბაბუა შვილიშვილს. ამაგიჟებენ ესენი რა. ანგი ბეშტავთო, ხან არ გიბეჭავთო, ეღარ გავიგე მოკლედ რა. დიდუბელსო? ხო. სოსოსო. ხო. რა ვიფიქრე იცი გუგა? სხვა რამე რო სცადო? აი მაგალითად სოლოლაკელისოსო. სოსო სოლოლაკელისოსო. სოსო, აი ნახე რამდენი სოსოებია. კარგი რა. არა, რა ვიცი, მე კი გითხარი. ამის შვილიშვილი ხომ არ ჩამოსულა? ის დაგიბეჭდავსო, მაგარი ბეჭდავია. გუგა, მომისმინებ? ვისაც გჯერათ რომ ბაბუას შვილიშვილი ყავს, რიქში ჩადეკით. აი ჯერ ელენემ უნდა დაუტოვოს ნიკუშა, მერე შემდეგ და დაგიბეჭდავს. ხდება? რა საქმეა, რა არის? რა ხდება და ჩვენ ბავშვს ვერტოვებთ ვერსად? ამას ხძულებას არ უბეჭდავენ? რა, რა, ვიღაცას მაგრათ არ მოუწონო რა. ამ პირიქით ძანაც მოწონდა. გამარჯობა, პროფესორი ხომარკინა. ვინა? ელენე, ფიზიკოს რო დაუტოვოთ ნიკუშა? არა, ლაშა, რას ამბობ? ერთხელ დაუტოვე, რაღაც დაში მიაღებინა მონაწილეობა და ბავშვი მთელი ღამე ხელები უნათებდა. რა ვქნათ მაშინ? დავალოდოთ ბაბუა შვილიშვილს ეკოფილა მთელი სადარბაზოს მშვენელი. ლაშა, ისეს ბაბუას შვილიშვილი არავის გვინახავს და როგორ ვიცნოთ? როგორ იცი, ნუცა? ხომოვა? მე ფიქრობ რომ ლიფტი მოვა. კი, ესე რა მოვა? აი გრიჭო და ჯერ პატარა ესეთი სხივი გამოვა. ნუ მე გაიღება ნათება ბოლი ესე შემოვა, შემოვა ბოლი, მე გამოვა და იტყვის მე ბაბუა შვილიშვილი ვარ. კარგი რა ხალხორა, მართლა გჯერათ რომ ბაბუას შვილიშვილი ყავს? ბაბუა ისია ბაბუა, თორე შვილიშვილი არ ყავს მაგას. კაი, გავედი და მოიფიქრე და ვაიმე. გახდება ხალხო, დავიღუპეთ უკვე, ჰა. კოტე, კოტე მომედი, კოტე. გააღეკარი კოტე ბაბუ, როგორ ახალ სადახა? კოტე ბაბუ, გააღეკარი კოტე. მომედი კოპა. ბატონო. აქ ცხოვრობს კოტე ბაბუ. მართლა? კოტე გააღეკარი კოტე, მომედი ბაბუ. ბაბუ გამიღე. რა არის, რა ხდება კაც? კოტე ბაბუ. ბაბუ კოტე.
ბაბუ. ბაბუ კოტე. გეხვეწები არ დამტავო რა კოტე ბაბუ, ჩემთანი ხავი, კარგი? ხო ჩემთან ერთად იქნები ბაბუ, რატომ არ ნერვიულებ? ითხარი რომ კარგად ხარ და ყველაფერი კარგად იქნება. რა მოგივიდა, გამარჯობა ხალხო. რა მოგივიდა კოტე ბაბუ, რატომ არ ნერვიულებ? ითხარი, აქ დავრჩები, შენ თუ კარგად გახდები, დავრჩები კოტე ბაბუ, რჩები. აჰა. კარგად ხარ ბაბუ. მართლა, მართლა რა კარგია კოტე ბაბუ, ეგრე რა, რატომ არ ნერვიულებ რა? ხო კარგად ხარ. ხო, კარგი, მოდი, მე წავალე ხა საქმე მაგ და ხშირად მოვახო. ვაი! ვაი, მე კარგი არ მიდი, ვაი, ჩები, კარგი. ჩები, ბაბო, აქ ვარ, ჩები. აჰა, აჰა. მეტი ახლა გავაკეთე, ვერ გავიგე. კარგად ხარ ეხლა? ხო, ხო. ეგრე რა, რატომ ანერვიულე, ბაბო, რა გჭირს? გამარჯობა ხალხო, გამარჯობა. გაიცნო, ესე. გავისნო, გავისნო ბაბო. ჩვენი მეზობლებია. კი, კი, გავარიყავ ესენი პატრონობა. ჩვენ ეხლა ერთათი ცხოვრობთ. ძალიან კარგი ხალხია. ძალიან კარგი გავისნო, აუცილებლად. ერთი ხალხო შემოგხედეთ, აბა მე და კოტეს როგორი მარჯვენა პროფილები გვაქვს? აა, შემოგხედეთ ერთი. როგორია? ა? როგორია, ბაბო? ყველა გავიგე. ხო, კარგი. არ ნერვიულო ბაბუ, ყველაფერი იქნება კარგი. მოდი ახლა წადი. ხო. იცი რა არის ბაბუ, უნდა დაისვენო, უნდა დაიცინო კარგი. ნუ შენ თუ დარჩები, მე წავალ და დავიძინე. დავრჩები. ეს მეზობლები კარგად გაიცანი. კარგად გავისნო ბაბუ, აბა რას ვიზავ, ხანწავლე ნახარარია. მოსრავად, ერთი თუ შეიძლება. ხო, რავი, რატო შეიძლება? გამარჯობა. გამარჯობა. ცუდად ხო არა? ხო, რავი, კი, კი. აი. ხო. აი. ხო მე გისმენთ, აბა რა ხდება რა. ჩვენ ძალიან მეხურე მეუხერხულება, გასასვლელი ვარ ექსპერიმენტზე და თუ რამეა ვიზიარე. თუ რამე დაგჭირდათ, რა ვიცი, ლიფტში განცხადება სადარბაზოში, არ მოგერიდოთ, მეზობლები ვართ, ყველაფერს გავაკეთებთ. მართლა? სიამოვნებით. აა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ. წამოდი, წამოდი. წამოდი, წამოდი, წამოწექი, დაისვენე, ადე. დავისვენე. მოდი, წამოწექი, ბაბუ, უნდა დაიძინო, უნდა დაისვენო. დავისვენე, დავისვენე. შეიძლება შენთვის ნერვიულობა. მეზობლებსაც გავისნო, ბაბა, დასვიზავ. აქ არ არის ამბავ. თქვენ უკაცრავად თავი გზინით, როგორც საკუთარ სახლში. უკაცრავად. ბატონო, საძინებელი იქითაა. უი, მართლა. ბავშვების მერე კი არ ყოფილა. აი, ხელა ვიყავი, თუ ამ ხელა, თუ რა ვიცი, მოკლედ ძალიან პატარა ვიყავი, აქ რო ვიყავი და აღარც კი მახსოვს სადრო ოთახი, არა უშავს. მე ხო ყოტე ბაბუს დავაძინე, დავაწვი და თქვენთან აუცილებლად მალე დავბრუნდები ბოდიზ ღიხთით, ბოდიში. მართლა მოვიდა ბაბუაშვილიშვილი? კი. ვა, ის რა ქვია, მაშინ მე ნიკუშას შემოვიყვან. დავუტოვოთ და გავიდეთ ხო ჩვენ. კარგი. ვა. ბოდიშით რა, ბოდიშით. წეღანისე ვერ მოგესალმეთ, კარგად ვერ გაგეცანით, ანერგულებული ვიყავი და გამარჯობა, პატა. გამარჯობა, მე თქვენ პირდაპირ ცხოვრობ. აქ პირდაპირ? დიახ, აი პირდაპირო სახლია იქ. ე. ე. მარო ბაბუ, შენახა. არა, მარო ბაბუ არ ვარ. უი, ხო, უკაცრავად. მარო ბაბუ ცხოვრობდა და საქართველოს ფაზლოდა ხოლმე. აგარ ცხოვრობს ახლა აქ? არც აქ და ელენე. საწყალი. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. პიტერი, პიტერი. გუგა, მე თქვენ გვერდზე ვცხოვრობ. გვერდზე? აჰ, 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 გასაგებია. გამარჯობა, პიტი. ნუცა. ნუცა. მე გუგას ხომაც ცხოვრობ. მართლა რა, რა კარგია. ზარალია. ოჰო, ძალიან კარგი. ბატონო. არც აღვიდე ბატონო. არც აღვიდე ბატონო. შედი, ხოცები, შედი, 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 შედი. ოჰო, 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 არადე, კარგი, აი შემოვიყვანე ნიკუშო, მეკარებს დავკედავ და გავიდეთ, ხო? ვა, კაცო. უი, ბავში. ახე, რა კარგი ბავშია, მოხვალ ჩემთან ბავში, მოდი. მოვა, თუ შეიძლება. 1 საათი. ბატა, ბატონ. ბატა. აი, იქ ახლა ვინოა? მეზობლებს პატივიეცი, ხო იცი ბაბუ? ჩემ ვარიყავი, მე შენი პატრონობი. ბაბუ, გეხოცები. შედი, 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 გეხოცები. ხო, ხო, ხო. ბოდიშია, ბოდიშია. ელენე, დავიტოვებ, ხო? მე მგონი დაიტოვებს. ეს წყალი შეამოწმე რა. მაშინ დერებით არ დაგჭას მოშუბული, მიდი. კარგი, მაშინ წყალი შემომოწმე და გავიდეთ, ხო, მერე ჩვენ? თორე ვეღარ მოვასებ საჩუქარზე გასვლას. ხო, მიდი. კარგი.
მოდი ბავში, ვაპატიეთ რა ხალხო, ვაპატიეთ რა. რაღაც ვეღარ მოგახციეთ ყურადღება და ბაბუა მელაპარაკა თქვენზე მითხრა, რომ ეგენი რო არ ყოფილიყვნენ, არ ვიცი რა მეშველებოდა, ეგენი მივლიდნენ და ყურადღებას მაქციოდნენ. ჩვენ უმიდის, მარჩვა უმიდის, წამლებს ვასმევდით და ერთ წამოვიდით. ავიცით რა კარგი იყო. ალბათ ხო, დავძანით რა ძალიან ხო და ეხლა მოგახცევ ყურადღებას, ხვინო დავნიშნოთ, ხვინო აღნიშნოთ ჩვენი გაცნობა კარგით. ისეთ რა კარგი ღვინოა? ე, საწყალი მარობაო არა? ხო, ისე რა თქვი. თქვენ რა თქვით საცხოვრებო მისქოვითო? გოგასვი, მართლა მაშინ ჭიქები მოიტანა გენაცვალე, მიდი. აი, რა ის მაშინ ხარ. მიდი, მოიცადე მეც მოგიხმარე, მოდი. ჭიქები აიღე. ეხლა რა ხალხო, რა მეზობლები უნდა ვიყოთ ერთად უნდა ვიცხოვროთ. ხო, უნდა ვიცხოვროთ ერთმანეთს. ხო და დავლიოთ ხა. მომეც ჭიქები, მოდი მე ხა დავასხა. აჰა. მე ისე დავასხე. ელენე, არ გავიდეთ ახლა ჩვენ ძალიან გულია რა. ცოტა ხანი დავსდეთ და მადლობა გადავხატოთ და მე რა წავიდეთ. აა ხო, თუმცა მართალია, დავკეტავ კარეშნაში. აჰა. აა. ვა, კიდე ერთი უნდა დავასხა, გამომართვით. უმალი ყოლია. დიდი მადლობა შვილიშვილო. მადლობთ, მადლობთ. არაფრის, არაფრის, როგორ გიკადე. მადლობა. არაფრის. მადლობა. არაფრის. მადლობა. არაფრის. არაფრის. და მალე გამოდი, მივდივართ უკვე. ხო, მალე გამოვა. არაფერი ვერ ნახე. მოიცა. ესა ჩუქარი რო წავუღოთ შოთიკოს, სირცხვილი ხარ იქნება. პრინციპში ხა შოთიკოსთვის სირცხვილი რატო უნდა იყოს? ხო, რა ვიცი. ხო, არ. დავა, თარა ჩვენი ბრალი ახლა ვერ მოვასალით ჩუქარზე გასვლა. ხო. ხო, წავიდეთ. წავიდეთ. ხა? რა? რა მოხდა? რა? ხანჯალი წამოვიღე. ხანჯალი დაჭიქი? დაწმიდი? ეს. დამშვიდე. დამშვიდე, მაჩვენებ. ასე უფრო მშვიდად ვიქნები. მარტო ცემას აიტანს. ვინ ის კვალდო გადაიკეთა? ხო. ხო. შერვაშიძე. შერვაშიძე. ხო. ი, მაინც გადაწყვიტე ხურის ოპერაცია. რაგინა, კარგი იყო, თუმცა. ოჰო, ხო, კი, მოვიდა და რჩება ჩემთან, ხო? კი. ზუსტად ისე მოვიქეცი, შე როგორც მასწავლე, ვითომ ცუდად გახვდი და ხო? არა, ვერაფერი ვერ შევჭრიეს, კი. დიახ, მოხარული ვარ, დიახ, მოხარული ვარ. დიდი მადლობა, გოგი. დიდი მადლობა.